დაპატიჟა გურულმა ეს თავისი ჯარის ძმაკაცი გურიაში და სანამ სუფრა გაწყობა, ეხლა Facebook-ით ათვალიერებენ სურათს, მაგრამ ადრე ოჯახის ალბომები იცოდნენ ხოლმე და გამოუტანე ეს ოჯახის ალბომი სტუმარს დასათვალიერებლად და თქვენებურმა ხალხმა, ჩვენმა კარგმა ხალხმა კახელებმა მოფერებით იციან ხოლმე სიტყვის დაბოლოებაში მოგეხსენებათ, აი დედა მოვა და კარგი სიყვარულით სიკეთით და მოკლედ რო გადაშალა ამ კახელმა ეს ალბომი მოეწონა, ვისო, აი დედა მოვა სიყვარული თქვა და ქე გაიგო ეს გურულმა. არ ესიამოვნა მან და მაინც ახლა ვერ მიუხვდა ამ იმას, რა ქვია და მოკლედ ამ დედა მოუვაში ეს მთელი ოჯახის ალბომი ჩაათვალიერა ამ კახელმა. აი დედა, ო დედა მოვა, აი დედა მოვა და ჩაათვალიერა, ჩაახრიგინა, ჩამთავრდა სუფრა, შენ ხარ ჩემი ბატონი, კარგად. ეხლა კახელმა დაპატიჟა გურული. ჩაბრძანდა პატივცემული გურული და სანამ სუფრა გაწყობოდა, ალბომი მოუტანა ოჯახის კახელმა და ათვალიერებოდ. და გურულმა ძამა უთხრა, მე ახლა ამის თვალიერების თავი არ მაქვს. ვინც ხარ შით ყველა სუფრა გაგვიშალეს რა და ესე იგი იქეთ ცხედან იქაური გურულები რომლებიც იქ ცხოვრობენ და აქეთ ჩვენ ეგრეთ წოდებული თბილისელები რა, მოკლედ ჩემმა მეგობრებმა წათრეულები. ხო. წათრეული. არა, არა, იმათთვის ჩამოთრეულები. არა, წათრეული. წათრეული, ხო, წათრეული რომ წაეთრნენ აქედან მაგენი. ხო და დანა ჩანგალი მოგვიტანეს აქეთ ჩვენ რა. ცაცხვის ჩრდილში პატარა ტაბლაზე და წათრეულებს მოგვიტანეს დანაჩანგალი და იმათ არ მიუტანეს დანაჩანგალი. და საერთოდ გურიაში ქორწილს ნახავდით, სადაც დანაჩანგალი რაღაცა დებენ რა და ნუ ვიღაცები იღებენ, ვიღაცები არ იღებენ რა. სუვენირის სახით. რაღაცა გაფორმების ბოლო კი და დანაჩანგალი. ხო და ერთ-ერთი იყო აქეთ იჯდა მახსოვს, ესე იგი სანამ სუფრასთან დავსხდებოდით, ესე იგი რაღაცა აი იმას გვიქნა, ინტერნეტი იცოდა რა არის და რაღაცა თავს გვაწონებს რა, რომ მოკლედ მე კი აქ ვცხოვრობ ეხლა, მაგრამ მოლ მეც რაღაცა ხო, ანუ ცივილიზაციას ნაზიარები. ნაზიარე ლანჩხუთში ნამყოფი სამჯერ და ეგეთი კაცი და ერთხელ ღამის თევი. ერთხელ ღამის თევი და ერთხელ კინოში. და მოკლედ ორჯერ ტრანსპორტით. გაუტყდა რა, რომ ტრანსპორტით იქით. და წინ იჯდა. ერთხელ. ყველაფერი დაინახა. და გაუტყდა, რომ ჩვენ რო დანაჩანგალი მოგვიტანეს, რაღაც იუხერხულა და გასძახა, რომ ესაო ნაზიკო, თუ შეიძლება რომ ესეთი მორიდებით, რომ თუ შეიძლება რომ დანაჩანგალი მეც მომიტანოთო და გვერდზე უზის მურთაზიე რა, რომელიც ესე იგი ქათამი, ხო იცი ქათამი აქვს, აი ესე გახლეჩი, ხელით გახლიჩა, ხმა რო აქვს, ხო იცი, და ესე გახლიჩა და აი ბარკალსა და ბარკლის გადანაჭერს შორის და აი იბრძვის, ტკვირავს, აი ამას ტკვირავს და ეგ რამდენ კბილიანია? მაგას ყველა აქვს, მე მგონი და ტკვირავს და გაიგონა ეს. და ან აქ მართლა რა, განა მოიფიქრა რომ ეხა ამას ნახე რა, ამაზე რა რაღაცა და ეგრევე არც გახედა იმას, არც ამას, ესევე ტკვერვა შეაჩერა და ნაზიკო მაგასო დანაჩანგალთან ერთად ბინტი და იოდიც გამოუყოლეთ, არა? ხმარება არ იცის, გეირჭობს ყმაში. ის ხალხის საყურადღებოდ აი ქალი რა ყველგან აქ გაკვეხებულო, გეკვეხეთ ბატონო თქვენც. კაი გამარჯობა ყველას, ბიჭო, პაწა ბაღანას რომ უხსნი რაცხას, უნდა გამოადგეს ხო მომავალში, მაგალითად, გინდა უხსნა ძროხა, ხო? და ანახებ ძროხას, ააშვილო აი ძროხა, ან და ანახებ ფოტოს, რომ ააშვილო, ასე გამოიყურება ძროხა და ძროხაჩივა მუ. მიხდება ბაღანა რომ ძროხა, აია ძროხა, ან და ძაღლი, ხო? ააშვილო აია ძაღლი და ძაღლი ყებს და მიხდება და რომ დეინახოს საგანი დეიმახსოვროს, ხო? ახლა ფორმაში. საბავშვო წიგნი გამომცემლობა პალიტრა ანბანი. აი რა იცი რემია ბიჭო. ორ ფეხზე რეძა დგანა ირემი და პიჟამო რეძა აცვია. ბაღანას რომ ეტყვი, აია ირემიო და მერე ტყეში ნამდვილ ირემს დეინახავს, რა უნდა ქნას? მეზობელი მყავს ერთი კარგი გოგონა ლიაკო ინწკირველი და ამას წინათ მეუბნება, კოტიკო ძამიაო, აწიო მე სიზმარს წყალს აღარ მოუპოვიო. რატო დაია მე ვუთხარ? ბიჭო 92 ლარი მომივიდა გადასახდელი. ქობულეთში შევესწავლით მეთოდს გურული ბავშვებს როგორ ასწავლის ცურვას. და მეთოდი ნახე რა. ბაღანებო, ეს უნდა ასწავლოს. ახლა წარმოიდგინეთ რომ ახანა გდია რაცხა. ტივტივებს რაცხა. და შეხედე. აი რაია? აი რაია? აი რაია? აი რაია?. ბავშვი რომ ამას სწავლობს, რომ აი რაია, აი რაია, ეს გადადის ჩვევაში და სულ გაკვირვებული ცურავს. მთელი ცხოვრება, აი რაია, აი რაია. გაუწევს ამბობა. ეხლა ეს წარმოიდგინეთ უკვე გურული მეთოდი გადადის სხვა ქვეყნებში რა. ოლიმპიადაზე. რუსეთში, что это такое? Что это такое? რა. ან ინგლისში what is it? What is it? გერმანულია კარგი კაცო. Was ist das? Was ist das? ჩვენი მეგობარი სომხეთში სევანის ტბაზე ეს ინჩატო? ეს ინჩატო და ეს გურული მეთოდი დანარჩენი ენები რაც იცით? აგი რა იყო? მე გეტყვი გრასზე როგორ არის. აგი არ მინდა. აგი არ მინდა. ცოლი წერს SMS-ი, მესიჯი, ქმარს, აბა სად ხარო? მეგობართანო ქმარმა მოწერა. რამდენ ხანში მოხვალო და ქმარი წერს. ნახევარ საათში მოვალ ჩემო სიცოცხლე და თუ არ მოვედი, ეს მესიჯი შეიკითხე მეორეჯერ. გურიაში ძირითადად მაინც ალბათ ერთი 80-90% მაინც ადესა ცოტა მოდიოდა კაცო, ძალიან ცოტა და ადესაც პატარა შაქარი თუ არ უყავი, მანდა მაინც ისიც ხეზე და რა ვარი ჩამოსაღები და მოკლედ გაკეთებული ღვინო ჭარბობდა. ძალიან ბევრი იყო შაქარწყალი, მოკლედ მის მოსული ამბავი იყო 4 კილო შაქარი, 16 ლიტრა წყალი და ღვინოს. აბა. ჩემი ჯანმრთელობა შეიწირა ხო გაკეთებულმა ღვინომ. ხო და მოკლედ ერთ-ერთ ოჯახში სტუმარია მისული და რა თქმა უნდა ამ ღვინოს შეექცევიან რა, სხვა ჩარა არ არის, მეტი არ იყო და შეკამათ და ბიჭო, სტუმარი და მასპინძელი პოლიტიკაზე ვერ შეთანხმდნენ რაღაცა ამას ის მოწონს. ხო, ეგ თემა არის მეტი სასაუბრო რა არის, შუქი მაშინ არ იყო არაფერი. შეკამათ და სტუმართან მასპინძელი მოკლედ და ამ შუა კამათის დროს ესე ჭიქა უჭირავს მასპინძელს ხელში და კახედა ამ სტუმარს. ოხ ბიჭო კუკურიაო ახლაო. აი შაქარი არ მენანებოდეს ამ წყალს ხეშები სახეშიო. ბანდო, ჩინურად გამარჯობა რა ფერა იცი? არ ვიცი, ჩინური რა ვიცი მე? ნიჰაო. ნიჰაური? ნიჰაო. ნიჰაო. აქ ბათუმი საიდან რო გადაუხობს მარცხი? ნიჰაო. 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 გურულს ჩავაბარებდი განათლების სამინისტროს, ბევრი ვიფიქრეს მაგათ ისე სიფიცხის მეშინია და მაგრამ თურმე რა იყო იცი, რატო ხდებოდა ყველაზე დიდი აჯანყებები, ყველაზე მეტი გურიაში, რაოდენობრივად ეგ შესწავლილი არის. იმიტომ რომ გურიაში იყო ყველაზე მეტი სკოლა და ყველაზე დიდი სიღარიბე. ეგ არის რეცეპტი რევოლუციის. სიღარიბე და განათლება ერთად. რომანა! ო! 200 ევრო რო გაქვს, ჩემი მარე ხომ არ დაგვიწყებია? რა სჭივი ბიჭო, რა დამავიწყებს, მაგას სიკვდილად მახსოვდა რა. როგორც ჩემი მეგობარი ხშირად დადის ამერიკაში, მეც ასეთი სიხშირით დავდივარ, როგორც გურიაში. ამას წინათ გახდით ჩემს მშობლიურ კუთხეში და მოვიკითხე იქ მეზობლები როგორ ხართ, რა შვებით, მოსავალმა რა ქნა წელს. აა კოტიაო მითხრეს დევიფსეთ წელს. ამერიკიდან შემევიდა პეპელა და გადაგვიჭამა ყველაფერიო ამ ამერიკულმა პეპელამ. მეორე მეზობელმა უთხრა, ბიჭო, ნუ იცი შენ ამ ფერი აბდლური ლაპარაკიო. რა ვთქვი ბიჭო, აბდლურიო. ბიჭო, ამერიკიდან თვითმფრინავს აგვიანდება სამი დღეით ჩამოსვლას და პეპელა ქლაც ოცნობს სამ დღეს შეუპათრონო და რა შეგვიჭამდაო. გურიაზე ვსაუბრობ და ყანაზე რო არ მოვყვეთ რამე არ გამოდის. ახლოსაა თემა. კი, ორგანულია ყანა გურიასთან. ორგანულია და ჩემი მეზობლები, მოკლედ ასაკში არიან 70 წელს გადაცილებულები, ყანაშია სათოხარში, ივლისია ყაფანაკება და უბაყუნებენ ახლა თოხს, რამიზა და ანზორი. და ამ მზეში რამიზას შეუწუხდა გული და წაიქცა ახლა ყანაში და ცუდადაა წყალი მიასხეს, სასწრაფოში დარეკეს და არ იქა მოვიდა სასწრაფო, ჩამოიღეს საკაცე ამ გოროხებს და რეგ-რეგში იაგორეს საკი, დადეს რამიზა გადააკრეს ზე და წამეიღეს და ახლა კარები გააღეს სასწრაფოს და შიგნით რო უნდა შედონ ასე და კარი რომ უნდა მიკეტონ და ასე კისერია გადაკეტებული და რამიზამ აწია ერთი წუთით დეიძახა. გაჩერდნენ ახლა და ასე გადმოწია თავი. აზორიო! და მან იქ და ალბათ რამე ჭირდა ხო ბიჭო მან აზორი. აზორია ბიჭო! თოხი არ დამიდიო მაქანე, არ წეიღოს ვინც ხარ! და იქიდან აზორია, მაგ თოხ მაგიტი რა ყოფა შეუპატრულო, კიდე თოხზე ფიქრობ, მოკლა, მომხედა. ჩემს მეზობელი მივიდა, თავი ქონდა გატეხილი საავადმყოფოში, თავი გამიკერეთო და რომ მოკერეს პროცედურა რო დამთავრდა 35 ლარია გადასახდელიო უთხრეს და გაგიჟდა ბიჭო ლადო 7 ლარიზე გამიტეხეს მაი თავი. ერთხელ ხომ გადაშენდა დინოზავრი? აი ნახატი რომ ანახო მეორეჯერ გადაშენდება. ზვიგენი დუ უფარებია ადიელა და ძინავს. ასობგერა ეო და ნაყინი დოუხატიენ დუწერიენ ზეთ ესკიმო. ბიჭო ნაყინი ნ-ზე იწყება, მაი ნ-ზე. გურული მოდის ცხენით და კაჭკით ეს სახლში ნამჯა თუ თივა მოაქვს ყანიდან მოდის საღამოს პირია რაღაცა და რომელი პერიოდია იცი ჩემო გია? ყველას რო იარაღი უკიდია თითქმის ყველა მეორეს რო იარაღი აქვს ჯიბეზე თუ გაკრული და ერთი კაი შეზარხოშებული ტიპი მანქანით მოდის და ვერ დაინახა მოსახვევში ეს ცხენიანი კაცი, ეს გურული კაცი და დაკრა ამ ცხენს, კაჭკა აქეთ გადავარდა, ცხენი იქეთ გადავარდა, ეს გურული სადღაც იქეთ ჩაირეცხა და შეწუხებით შეწუხდა, ოღონდ მართლა შეწუხდა ეს ტიპი, გადმოხვდა მანქანიდან და გაიქცა ეხლა ამ კაცისკენ, უნდა რომ რაღაცა წამოაყენო და სანამ ამ კაცთან მივიდოდა, ცხენია გზაზე დავარდნილი უკვე, თავს აწევ, დაიძახედა და მოკლედ შეატყო რომ ცხენი ვერ გადარჩებოდა და ხო, სულმბორძავია და ჰუმანური აქტი ჩაიდინა რა, ამოიღო იარაღი და მოკლა. ცხენი მოკლა და მივიდა ეხლა ამ გურულთან. როგორ ახარ ბიძიაო უთხრა და გახედა ამ გურულმა, ამან ხო უყურა ახლა რაც ჩაიდინა. სანამ დამარტყამდი ბიძია რო ვიყავი იმაზე 100 ჯერ უკეთესად ვარ. არ მესრულა. ვეხვრის ფოთოლთა ნაზი ჭურჭული აშრიალდება შორეულ ზღაპარს. თუ უნდა შენ მეტანი. არ ვიცი, მაგრამ ხუთი აბა იზე მეტანი. იზე მეტანი, აი მამალო, ამის ამის აბა აი. შენ მამა როდის დაგვამის პოლიცი? გურული კაცი კვტება. ხო. ცოლს დაუძახა და მოდი აქ უთხრა. ეხლა რაღაცას გთხოვო და აუცილებლად გააკეთეო უთხრა. კიო, რა გინდაო, რა გაგიკეთო უთხრა და. გახსოვსო პირველად რო გნახეო, წითელი კაბა რო გეცვაო. რა ასე ლამაზიო, ბაფთები რო ქონდა. ის კაბა ჩაიცვი, რას ლაპარაკობ? უთხრა, ახლა წითელ კაბას რა ჩამაცვენსო უთხრა, კვდები კაცს. კვდები. გეხვეწებიო უთხრა. შემესრული ეს ბოლო თხოვნაა უთხრა. წავიდა ეს ცოლი, ჩაიცვა ეს წითელი კაბა და დაუჯდა ეხლა წითელი კაბი და ფეხსაცმელებიც რო ქონდაო, გახსოვს ლამაზი ეს პატარა ბაფთები რო ქონდა, ის ფეხსაცმელები ჩაიცვი გეხვეწებიო და კაი შეიცვი გელაპარაკებიო და ჩაიცვა ეხლა ამან. ახლაო თმაო ასე შეიკარიო და აქო დიდი ბაფთას აწובה, მოკლედ ყველგან ბაფთაა. ბაფთაც გაიკეთეო მაშინო, რა ლამაზი იყავიო, აი მზე მოგდიოდა სახლიდანო და ესე გაიკეთეო და გააკეთებინა. ეხლაო წითელი პომადაც წაისვიო. ხო. და წაასვენ და კი მაგრამო შენ გენაცვალო ჩემი თავი, რატომ აკეთებინებ ამასო უთხრა, რა არის ეხლა ამაში ესეთიო რაღაც. ბიჭო, ნახევარ საათში მიქელ გაბრიელმა უნდა გამეიაროს და ეგება შენ უფრო მეეწო. სამსახურში რაღაცა უფროსს არ მოეწონა ერთი გურული და შენო რა ვასულელივით ლაპარაკობ უსაყვედურად. მე პატივცემულო შენ რო გეიგო ისევ ლაპარაკობ თუ არა. სხვა ხახო, არ შეგეშინდნენ არაფრის. ეს არის წლის მოსავალი. ფეხი არ დააბიჯოთ, არ გაგიწყდე ღმერთი. გოუფრთხილდით ყველა გუნდას და ყველა იმას, სიფრთხილე ქონდე, რაც მთავარია. არ შეგეშინდნენ ერთმანეთი იმედად ცოცხლობთ ადამიანები და ნუ გეშინიათ. მივაწვეთ ბოლომდე. კეჟერა ჩვენი ფხალი კეჟერა. უი, კი ფხალზე კაი ამბები მაქვს. მოგიყვანე. გურულებმა არ ვიცით ისპანახი. ხო. მე ისპანახი მაგალითად ჩემს დეიდებთან აგერ მელიქიშვილზე გავშინჯი არ მქონდა ნანახი და ნაჭამი არ ხარობ ჩვენთან იქ ნესტიანია ძალიან და ისპანახი არ არის. ჩემი ძმის ქორწილია და მე უკვე სტუდენტი ვარ აქ ვმუშაობ და მე წავედი ბაზარში ამ სიით და აგერ ნავთლუღის ბაზარში და ვიყიდე თათრის ქალისგან დიდი 50 კილო ფხალი ისპანახი და წავიღე. ხო. ახლა სამზადისია და მე ძალიან ვირგებ ამ მდგომარეობას, არჩევენ ქალები, აკეთებენ, არის სამზადისი, ზოგი თხილს არჩევს, ზოგი და კატუშა და თინა დოლიძეები, ეგენი არიან მულები ერთმანეთის, თუ რძლები. უკვე ასაკოვნები არჩევენ ამ ფხალს, ისპანახს, რომელიც როგორც აღმოჩნდა ნანახი არა აქვთ აქამდე. ელოდებიან წითელ ფხალს, რომ ის უნდა იყოს ჭარხლის ფოთოლი. ცა, თინა. აჰა, ეს წითელი ფხალი, რა ფერი მწვანეა. უცებ თინას პასუხი. წვიმებია, დია, წვიმებია. ეს ფაროსანას ამბავი როგორ არის დედა. იყო ვითომ გადაშენდა და ახლა საცხა გევიარე გულავობენ კიდე. რეები? მაი ფაროსნები. რა შვებიან? გულაობთ. გედაცვალეთ თქვენ. ჩამოიცი, გაკვეთილები გაქვს სასწავლო, ალექსანდრე, ჩამოიცი. ჩამო კომპიუტერში გაკვეთილებია სასწავლი ბიჭო. ჩამო ბიჭო, ძე, ჩამოიცი. დედა არ გააგრაწო, ჩამოი ალექსანდრე, ძე. ჩამოი ძე, ჩამოი გაკვეთილები სწავლი ახლა. ჩამოი ალექსანდრე, ძე, ჩამოი. არ დაინტრე, არ დაინტრე. დედა, დაინტრე. ახლა მაგერთი საწამლავის გური და ქათამი, ინდაური, იხვი, ბატი, ძროხა, ქათამი და მე თუ მე ვისპე, რაც მინდა მერე აზიური ფაროსანას მოსპობა, თუ აფერი აღარ დარჩა ჩემ ეზოში. ასვენება, მოკლედ ჩემო კია გურიაში და ფოთიდან დავქონდა თევზი ახლა. გურიაში ხორცი არ იციან და თევზი არის. და ასვენების დღეს წავიდა ორი გემრიელი გურული თქვენ ხართ ჩემი ბატონი თევზის მოსატანად ფოთიდან. აიღეს თევზი. სამარშრუტო ის გურზავ ტაქსები როა და მოდიან და ჩქარობს მძღოლი. გვერდზე რო უზის ის ეუბნება რომ ბიჭო ნელავი არათე პატარა. არა ბიჭო გვეჩქარება გვას ეს ნელავი არათე ბიჭო გეხვეწები. რა იყო ბიჭო გვეჩქარება ხო ბიჭო რას მანელებ ვერ გევიქნებ. ბიჭო ნელავია რომ თევზის დამატება არ დაგვჭირდესო. აბა ვინ დაინახა რა მოხდა? მე დავინახე უფროსო. მობრძანდით ჩემთან. გისმენთ. ამ სტოლბას ხომ ხედავ? კი. გოტა ამ აბდლებმა ვერ დაინახე. გუბაზოული მოდით დაო ჩოხატაურშიო და ნახევარი გუბაზოული წეიღო. გუბაზოული თუ ჩოხატაური? არა, ხო, ნახევარი გუბაზოული მოდიდაო და წეიღო ნახევარი ჩოხატაურიო, კაცო, ხო და ორნიო მოდიოდნენო, ეს უნდა ავდგე ისე არა, იმიტომ რომ ეს იმათი ის არის, რომ ორნიო მოდიოდნენო და ერთო ფეხებიდან მიწა გამოაცალო და წეიღო დასილა. უფალმა დასილაო რა, იქ საცხაო და ვერ ნახავ კაციშვილო და მეორეო ოთხი თითითო, აი ესე არისო ხის ფესვებზე ჩამოკიდებულიო და ქვემოდან რო დიდი წყალი ურტყავსო, ფეხებს ატყაპუნებინებს ზევით. ესე რა. ესე აქნევინებს და ჩამოკიდა და მესამე თოხით მოდის და გახედა. რა ჯდენაი რა შო, ბადარა რა შო და ამან გახედა. ქვირით ასხვრი, შენი დედა გამოეხრია. მწერები ჩამოვიდა სასწაული. თეთრი მწერები, მე არ ვიცი რა ეს ახალია, ახლა სახელდაგვარი არ ვიცი, მისი ძელცხვირა რაც ხა ჯანდაბა რა ვიცი მე. ტეკობს ყველა. ქალები რომ მეიარე, მერე მეიყვანე ცოლი. რა მეიყვანე, მისით მე იყვანე კაია. ქალი სულ არ მომყავდა, მე არ მევყავ რა. ვერ მევცი. ანუ ხო ნაბეღლავია. დიახ. ჩემგან არის 20 კილომეტრი. ვინც ამის პასი ლარი და 70 გახადა, ამ ბოძზე უნდა დასვა თავიდან ბოლომდე. უკანალით უნდა დააჯინო ამ ბოძს. სანამდე? ბოლომდე. იცით რატომ ყველას სჭირდება ეს და ხელმიუწვდომელია. ამაში იხრჩობით ხო არა? ვიხრჩობით. იქცევა მიაქ წყალს. წყალს ეგერ ჰა იქცევა. ქუჩაში გადის და ლარი და 60, ლარი 70. ამ ფასის დამდები დააჯინო უნდა ამაზე. პარლამენტის თავმჯდომარე ვინ გახდება? მე რა ვიცი მე. დინოზავრები რატო აღარ არსებობენ? იმიტომ რომ ახლა ძველად არსებობდნენ, ახლა ბოლო კაი რაღაცები გამოიგონენ და გადააშენდნენ. ესე იგი გურიაში იმთხელა თოვლი მოვიდა, რომ გასადენები იმდენ ადგილას დააზიანა, ურდულები რო არ ყოფნის და ჟიმოკები ავთო სპიტარიძე ავარიას და დაზიანებას რომ გაზი არ დაიკარგოს, ფეხით ამაგრებს. ავთო, აუში ფეხი. დააწექი ახლა. ხვალ დილამდე ასე იქნები. ხო და რა ვიფიქრე, იცით მეგობრებო, ვზივარ ახლა ასე ჩემი იმის სათვლის შუქზე, ჩემ გურიაში. ხო და რა ვიფიქრე, იცი? აი სცენარისტები ჰოლივუდი, მოლივუდი და კიდე ვიღაცეები, ხო ათასგვარ ფანტასტიკას იღებდნენ რა. და მერე იყო ეს როგორც წინასწარმეტყველება რა, ესე წყალდიდობები, ბუნებრივი კატაკლიზმები, აი ნებისმიერი ფანტაზია რა, სცენარისტებს მოსდიოდათ რა, აი ფანტომასი რო რაციათ მაშინ რაცი არ არსებობდა, ხო? ხო და გარდა ამისა ის რაღაც თვითმფრინავი შენობას დაეჯახა და აი 1000 საზიზღრობას და იმას იღებდნენ, რა ქვია, ფილმებს და შემდეგ ახდებოდა, გავიდოდა წლები და აი ეს კატაკლიზმი ახდებოდა, ესუბედურება ახდებოდა, ახლა მე როგორც ვარ მაგალითად თოლში, მინახია დეტექტივები სასტუმროში რო ჩარჩებიან თოლში და რო ვერ გადიან ვერსად და გარეთ ქარბუქი როა და მერე დენი რო ქვრება და სიცივე როა, აი ახლა მე იქა ვარ. მაგრამ არც ერთ სცენარისტს მსოფლიოში არ ეყო ტვინი. ერთ წინასწარმეტყველა, რომ ამერიკის პრეზიდენტი ესეთი ლეღვი მოვიდოდა მეგობრებო და ესეთი ლეღვობა მსოფლიო დადგებოდა. მე ვერ ვიხსენებ. ვერც ახლა ვიხსენებ. ეს მეც მოგიყვები, დედით გურული ვარ და გიждდები გურიაზე, ესე მიყვარს. ჩვენი მეგობარი მოდიოდა ბათუმიდან. და გამოიარა სუფსა და იქვე გახედა დაინახა წერია სახინკლე. ახლა გურია და სახინკლე მაინც და მაინც ვერ დააკავშირებ ერთმანეთთან რა. მით უმეტეს დაინტერესდა. გააჩერა და შევიდა შიგნით და დაუძახა ოფიციანტს. ხინკალი თუ გვაქვთო რა? შენ რა არ გვაქვს სახინკლე აგი. 20 ხინკალი მომიტანეო. მოიტანა 15 წუთში ხინკალი, ეს მოშიებულია. ჩაკბიჩა, ხორცი არ არის ამ ხინკალში. ის კი არა რომ ცოტა ან რაღაც საერთოდ არა. საერთოდ არ არის. ვიფიქრე ერთი შემხვდა ეგეთი. ჩაკბიჩა მეორე არც იქ არ არის ხორცი. მესამე არც ერთში არ არის ხორცი. მოი ბიჭო აგერო დაუძახა ოფიციანტს, მოვიდა ოფიციანტი. ამაშიო ხორცი არაო და ვიცი. კი მაგრამ რატო არ დევსო და ამევიღეთ. რატო ამეიღეთო? დეიწამლა ხალხი. ეგ რაც არის. მოდი ჩვენს ძმობას და ჩვენს მეგობრობას გაუმარჯოს. აბა რა ბიჭო. გამიგე? ერაცვალე. ძმობა და მეგობრობა არის ერთგულება. აბა რა. სიყვარული და უღალატობა. აბა რა ბიჭო. რო რამე იყოს ჩემი გულისთვის, ჩემს გამო ხომ მოიკლავ თავს? ო, რა იყო? აბა შენ აკრძალია თუ? ახალ შემოსულია აი Wi-Fi და აი ეს ინტერნეტის ამბავი და რაღაცა და ერთი მეზობლის ბიჭია მოკლედ და ამას აქვს ეხლა ეს ტელეფონი რაღაც და ასაკიანი ხალხის ამბავი ხო იცი რომ ბირჟა რაღაცა გადმოვიდა იკითხეს ეს როგორაა ის როგორ არის და ეს რაღაც დაგუგლავს. რა ასე აი ეტყვის დაგუგლავს ისი აი და ბიჭო მთელი რა ჭკვიანი ბაღანა ყავს ბიჭო აგერ რო ვალოდიას მაგარია. ტყულა არ თქვა ვიცი რა ჭკვიანი ბაღანაა და რა ჭკვიანი და ერთი სოსოია მეზობელი და რას გეტყვით ისი ბიძიაო? გოუთჩეთ მაგ ბაღანას Wi-Fi და მაგ ფერი აბდალი არ დეირება ამ სოფელში. დაუწეს ეგრევე. გოუთჩე 90-იან წლებში გურიაში ქორწილები რო იყო, მოგეხსენებათ აპარატურა როგორც იყო, აი იამაჰა ეგრეთ წოდებული და მიკროფონი და თამადა გამოდის და ჩემო ძვირფასებო ებო ებო ებო. მინდა გითხრათ რომ და მინდა დავლოცო ლოცო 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 ესე იყო და ამბობს ესეთ ტექსტს. ჩვენი სიძე არის ჩვენი სოფლის გული, სული, სიყვარული და ნამდვილი ელექსირი და სირი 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 და გურულმა ე ხომ თქვა სიმართლე? მე ვცხოვრობ ბაბუა მახარაძის რაიონში, ზედა ბახვში. ჩამოსული ვარ ჩოხატაურიდან. ჩამოსული ვარ აღანე. რამდენი წელია? მაგე კი არა, ჩემი არ ვიცი მე, მაგრამ ვიცი რამდენი წელია და კაი ხანია. მამა ჩამოსულა და ფრონტზე დაიკარგა. მე დავიწყე ჩხავერში მუშაობა. მუშაობ ამ ჩხავრის მეურნეობაში და მომშიმდება ღვინო ვსვამ, მომწყურდება ღვინო ვსვამ. კი ვარ ასე ვატარებ ამ დროს და კი მივედი აგერ 90 წელს ვუკაკუნებ მალე. ხო და ახლა რა გითხრა იცი? ახლანდელები მაგას ვერ ესეთი ვერსობა მაქვს. მერე ბიჭო დავაპირე ქალის მოყვანა. ვიფიქრე მე ვიყვან ქალს და გავბედნიერდები მეთქი. ხო და მეგრელებმა ბომბი ესროლა ბიჭო გურულებს. მუხა გადაჭრეს და გატენეს წამლით და ზეპეს ეხლა რაც კრუღო ეგრე დაწყვიტა ყველა. ხო და იმის გაკუჭებული ვიფიქრე მაგას უძამ მაგიორს მეთქი და წამეყვანე მეგრელის ქალი. ამ მეგრელის ქალმა უნდა დატირა ეზოში. გილას. სახლი ხო გადაშპა ეზოიდან და გექცა შიშით. კატამ ხის წვერზე რო შეხვდა დღესაც ხის წვერიდან ჟღავა. ხო და მე რა დღეს დამკიდებდა და ახლა შენ იგი ფიქრე მე რას მიზამდა. საგეიცანი აი მეგრელის ქალი. ვაიმე დედა, ვაიმე დედა, ეს არ დაიქცა დღე რო საგემიცანი, მაგრამ. ისე დაიყავდა აქეთ გათხოვილი ამ მხარეზე და კი შევხვდი გზაზე და ვუთხარი აქ ცხოვრობთ უწამო ხვალ ჩემთან მეთქი ამ და მალაკას მეთქი და მევედა კი დახვდა სახლში მოსული და აღარ სტუარს ვერ გადავაგდებდი გადაღმა და კი შემომრჩა რამდენი წელიწადია. კი ვარ ამ 3 დღეში, მაგრამ მე გულძელი მაინც. მაინც გულძელი. თვითონ ასე მოაქციე, რომ ყურს არ ეყურება. თვალს არ უჩანა და რას ლაპარიკო ვერ მიხდება ე. რას ლაპარიკობს. ასე კი მოაქციე მაინც. ისე მივა იმ ქვეყანას. აი ხო გუყვეთ მაინც მეგრელებს. ა? დაიყავდა ერთი კაი და ვიფიქრე. წავალ შევცლი. ამას ემყვა და იმას მეყვა მეთქი კი მომასრო სიკვდილი იქ რა მოხდა. და კი რა ასე ვარ. რა ეხლა ტელევიზორს რო გადართავს, ამ იქამდე პანდემიამდე თუ ეხლაც და რაღაცა, ყველას თავისი პრობლემა აქვს რა, ყველა კუთხეს რა. მაგალითად კახელები ამბობს, რომ დავისეტყვეთ და სუბსიდირება გვინდა, იქეთ სამეგრელო თხილის ფასია და უნდა აიწიოს და რაღა აქეთ გორი ვაშლზე აქვს პრობლემა რომ რაღაცა და გურულების პრობლემა რა არის ახლა თითქოს აწყობილი აქვთ საქმე და ცხოვრება, გურულების პრობლემა რა არის რომ ახლა ბიჭო ახლა ნატოში შევდივართ თუ რაფერა ახლა? რომელ გესვით შენ? გლობალური მასშტაბებია. ხო, გლობალურად ასე ფიქრობენ რა. რობერტიე მოკვდება გურიაში. ხო. მოკვდება. მოკვდება. ამ რობერტიას დაყავს გათხოვილი კაკრას ფოთში, მეგრელზე. ნარგიზი დააკავშირა, ახლოს მივედი. უჯირდებოდა, უჯირდებოდა. ახლოს მივედი და ნარგიზია არის უბედური იმის მოვსმულზე ბალახი რო არ ამოწე. დამტირებელი ქალები რო არიან, ხო მსოფლიოში სხვების გასვენებებში რო დაყავ. ვაფშე რო არ იცნობს და იხოკავენ სახე და ამფერი ქალია ნარგიზი. სახელები რო იშლება. ამ რობერტიეს და არის ნარგიზიამ არ იცის ჯერ და ამ რობერტიას ყავს კარის მეზობელი გიგლაია, თლა მე ორი დღეა რა განსხვავება რა, ერთად გაზრდილები მოკლედ. გიგლაია ზეუბნება ოჯახი ნარგიზიასო უნდა შეაპარო. მაგი არ მითხრათო გიგლაიამ და ჩავყობიო ამ დალოცვისო მიწაში მირჩენიო. არა, არ მინდა მაგი ამბავი. არაო ბიჭო შეაპარე მოატყუეო და რამენაირადო სახლამდეო მეიტყუეო და მერე როდე ინახავსო ამ ჭიშკარსო ისავსო ამოვა და იტირებსო და. კაროჩე არ აცდა გიგლაიას ახლა თან პატივი მისცემის ამბავი აქ ძმაკაცია გარდას. ნუ მოკლედ ვერ აიციდინა რა გიგლაიამ ეს ამბავი და დააჯდა რაღაცა მაშკვისის და ჩარიხინდა ფოთში და მიაყენა ჭიშკართან ნარგიზია ზაფხულია გაგანი ნარგიზია თოხნის. ხო. შალი წაკრული შუბლზე და ფხალის ფურცელი, კაროჩე ფხალის ფოთოლს იკრავენ დასავლეთ. სიგრილის. ხო, ყველაფერს შველის, წნევას, ონკოლოგიურ დაავადებაზე, ფხალის ფოთოლი რა დღემდე ვერ ამოვხსენ. ძილის წამა ყველაფერია, მოკლედ და ფხალის ფოთოლი და თავშა. გამოხედა ნარგიზიამ და ტიტუ ეგრევე. რობერტია გლახად ხარ მოსული? ეგეთი ტიპაჟია რა, სუფთა ფეთიანი გურული. გიგლაია გლახად ხარ მოსულიო და არაო ჩემო ნარგიზო. რობერტიო არისო გლახათო და გლახათო. ბაღნებსო მიხედევ, ერთი ორი დღეო წამოვიო და საავადმყოფოში წესო და რო გამოვა ჩამოგიყვან. გავარდა პირდაპირ მანქანაში ჩახტა და ურტყამს ხელს. გიგლაია ხომ არ მატყუებ? იქ უდარენიებით მოთხოვნი, უდარენი. მართლა გლახად ხომ არა ჩემი ძმაი? არა ვარ გატყუებ ეხა ეს მიდის და ამას ერთი სული აქ მიაყენ. მთელი გზა გიგლაია ხომ არ მატყუებ? მართლა გლახად ხომ არა ჩემი ძმაი? და მიდის კი გლახად და მიაყენა ბოლო-ბოლო ჭიშკართან და ამან რო დაინახა ეს ხალხი და მეზობლები ღია ჭიშკარი და და ამ იმას თმებში გიგლაიას გადახტა გიგლაია მანქანიდან ნარგიზია დასდევს. გიგლაია მათქვა რომ რაფერ მომატყუე ჩემი ძმაი გლახად ხო და დაულეცა ეს მანქანა სარკეები მოგიდა და დასდევს და გიგლა არც არავინ არ გააშველა და გიგლაია მათქვა რომ რაფერ მომატყუე ჩემი ძმაი გლახად და გაუტყდა ეხა ამ გიგლაიას ამდენი ხალხია და ნარგიზია რა გინევს. ნუ ბოლო-ბოლო წავიდა ეს მერე დააწვა ეს ნარგიზია ავარდა დეილეწა თავზე კუბოების და კივის არის უბედური, მთელი კვირა გიგლაია არ გამოჩენილა რა დაგრუზულია მაგარი რა ეხა ნარგიზიამ აგინა ამდენ სამეზობლოში. ბოლოს იქ წესია ესეთი რომ მეზობლები ურტყამენ გასვენების, მეზობლები რო კრუგს დაარტყამენ, მოკლედ მისვალებულს ასვენებენ რა. ესეთი წესია. ხო, ესეთი წესია დასავლეთში ზოგადად მე მიხდა. ხო. და ხახა ისინთისა გიგლაიან ბოლო-ბოლო ხა ძმა იყო მისი და ხო რა და ჩადგა მეზობლებში და მიდის გიგლაი და კი ფიქრობს ახლა ნარგიზია ელოდება ზევით მტვარზე ვაფშე არ ფიქრობს და მიდის გიგლაია მიდის და ამ დროს უკვე გასწორებულია რა სასახლესთან უნდა დარტყას და ნარგიზიამ ამოწია თავი და შეეფეთა გიგლაია და გიგლაია მატყუა რო რაფერ მომატყუე შენ ჩემ ამდენ ხალხს ჩემი ძმა იქ ლახატაო და შეწუხდეს აქალო რა გამ კარგად ახლა აი დედა. გურიაში ერთი კარგი ბიჭი იყო, მოჭიდავე ბიჭია რა, მოკლედ იყო რა, არის დღესაც და ძიუდოზე დადიოდა, ძიუდოს ჭიდაობდა და ცხოვრებაში ის ხანა დაუდგა, რომ ოჯახი უნდა შექმნას რა. მეზობელი სოფლიდან ნიშნობა აქვს მეზობელ სოფელში, უნდა გადავიდეს, ნიშნობის დღეა დანიშნული, საღამოს სუფრა და ურმარელი ყველაფერი და დილი წამოვიდა ივარჯიშა, ბჟუჟე იბანავა ბჟუჟია მდინარე გურიაში, ამოვიდა სახლში გადაივლო. აქვს ბედნიერება. და ახლა რა ხდება? ამას ძმა ყავს, ამ სპორტსმენს ძმა ყავს, აი რანაირი ნარკომანია, იცი, აი ეს ფიჩკა რო გავუკეთე აფეთქდება რა. ყველაფერს რო იმაში. ესე დადის, მე ეს და ეს იცი და ოჯახმაც რო არ გამეიჩინება არსად. ეს არ მიყავს ეს ძმა. და ხა გურიაში როგორი თემა ახლა რა ეს პერიოდი 90-იანი წლებია და აი მარიხუანიდან აკეთებდნენ ნახარშს. ნუ მანაგუას ეძახდნენ, რაღაცა რძით, მალაკოთ კეთდება, ტკბილი დასალევია რა და მაცივარში აქვს შედგმული იოგურტის იმაში. ამ ძმას, მეო ნარკომანს. და ამან რო გადაივლო და ყველაფერი გამოაღო ხა მაცივრის კარი. მოსინჯა იოგურტი გონია ახლა ამას. ერთი საათია სანამ წავლენ რა. ოხსნა თავი და რახ დაახარხალა ეს. შედგა. ჩაიცვა, გამოეწყო და ამის ეფექტი არის 2 საათის მერე, 1 საათის მერე აძლევს ეფექტს რა. წავიდნენ ახლა სუფრაზე, დაიძრა დელეგაცია, შევიდნენ, დასხდნენ და ჭამა რო დაიწყო, ჭამაში ნელ-ნელა იხსნება და იხსნება. და ესეც ნელ-ნელა შტერდება და შტერდება. ეს საცოლე წინ უზის, უყურებს, ეს ჭამს არ ჩერდება. რაღაცას სასიმამრო ეტყვის, პასუხს არ ცემს არავის. ამ გოგომ იფიქრა, რომ ეხა შუა სუფრაა, უკვე კაც რეაქცია არ აქვს არაფერზე. და გოგო ფიქრობს, რომ მოდიო გამოვასწორებო სიტუაციასო, რომ ალბათო დაკომპლექსებულია, ალბათო ვერ იხსნებაო ისეო და აი ორკასეტიანი მაგნიტოფონები რო იყო, დააჭირო და ჩართო რაღაც აი აი გოგო ჩამბო და გამოიცეკვა ეს ჩვენი ძიუდოისტი და ცეკვაზე, გოგოც ახლა გამოწყობილია ხო, მაღალ ქუსლები და მთელი ამბავი და მაღალ ქუსლზე ცეკვის დროს ეტყობა ფეხი ეგეც გადაუბრუნდა ესე. და ამან იფიქრა ილეთს მიკეთებს. და რო გადმეიღა, ე გოგო. ეს რო იპონე, ხო დააწყვეტა და მტკივნეულზე ყავს, ასე გაჭიმული, ასე მტკივნეულზე ყავს გაჭიმული, ხელს არ უშვებს. და სასიმამრო მორბის ამ გოგოს მამა. ემამა დაარტყი ხელი სამჯერ თუ არა გაგწყვიტა წელში ამ უპატრონო ხედა მოურჭი სამჯერ ხელი. რა. კაცი ვერ ვნახე აბა. შენ დედას გაუმარჯოს შენ რომ მშობა თუ არა სადავლევდი მე მეტი საღვინო. რა შეაშინა ეხა. კარგად ეხა. რომელიც ვიცი დაგისწა? დიდი ე? ეს კარგად ეხა. იმზირი ახლა. არ შენ არ ვარ კარგად. ახლა ვინც ფახმოროში ნამყოფია, იცის რომ პატარა ბაზარია და ხილბოსტანი იყიდებოდა საღამოა შეღამდა და რაღაც სამწვადეს ვეძებ და ახლა არ არის ყველგან ეს სამწვადე ხო ბახმაროზე და მაინც ხო ეს გულმა არ მიქნა შევიარე ბაზარში. და კითხვა დავსვი ესეთი რომ გამარჯობათო, გაგიმარჯოს ძამაო, ხორცეული ხო არ გაქვთ რამე მეთქი. და გურული გამყიდველი ბიჭი. ხორცეული გადახედას ხილბოსტანს. ხორცეული აგერ ძამა ქლიავში მატლის თუ ნახავ თუ არა სხვა იაგან არა აფერი მე. არც დაფიქრებულა. ეს არა უნდა ხორცს საღამოს ბახმაროში ბაზარში ხორცი არ უნდა არ უნდა იკითხო. ასე რეცხავენ გურიაში ქვევრებს და აყენებენ ახალ ღვინოს. გაუმარჯოს წლის მოსავალს. ხო იმალახა. ეხა თუ ამოხვალ, ან ამოხვალ, ან არა, კიდე რაში და ნელა გამომართო. არ დამამართლო, ბიჭო, ჰე. რა საგას მაგისი ბიჭო. ბიჭო. აი რა, აი გადიდებულა. მოიმაღლებო რა. ოი ნაწილ-ნაწილა მევუღოთ ბიჭო, რა ვიცი. და მერე აი რა ნასუქი ყორილი გასუქებულა. გოჭას რო დარგობ, შენ არ გეიზრება. 200 ლიტრა მაინც გაქცება გოთო, ნეტაზე წყალი არ იქნება. აჰა, კი გამოვადი. ახლა შეერთებულ გომარჯობა. მე ამის იმედი მქონდა თუ არა. აი ისე მე მივეჭა. ბიჭო, ეიღო ეს რა ყველაფერი ახლა გაჭამე ამდენი. აი თქვენ შაბაში. ბიჭო, მარვა უყურებ არა, არა, კაცო, ხარ რა გაქცე? აი ჩარვალი ახლა იმაზე დადევი შენ რაშია? ყველა იყიდის ბიჭო, იმით არ უნდა. მე რა მერე მაგრამ ყველა იყიდის. ყველა იყიდის აი მსოფლიო შემოგვთა რა ფეხი. აგიდან. ეხლა ერთი მეზობელი მყავს და რა აქ ეხლა ხო ნატოში და ამერიკა და ევროპა და ხო სულ პოლიტიკაზეა ამ გურიაში ლაპარაკი. არა ვიცი, არა. არა ბიჭო, მაგენი არც ერთი არა მაგენი ჩვენ და ვიცი, არა ვიცი, ახლა მაგენი ახლა. ახლა რო გვიყურებენ ახლა რაფერ დღეში ვართ ახლა, რომ შეშფოთენ. ჭკუიდან რეზ არ გადავიდნენ? ხო. აბა რომ დეინახო აფხანიკები მეორე აფხანიკზე გლახას ჩიოდნენ, არ მეისმინო. ადექი ზედ, გასწიე, გეიარე და წაე. რომ ხედავდე ირგვლივ ვერ გამჩნევენ, დასარჩენაც არ ღირს იქ ეყოფნა. ადექი ზედ, გასწიე, გეიარე და წაე. რომ ხედავდე ქილიკობენ, ესე იგი შენთან ასე უნდა იყოს რაღაც წესით, მაგრამ რომ ხედავდნენ ქილიკობდნენ, მასხრობდნენ ადამიანის შვილს, კაცის შვილს ამცირებდნენ. არ აყვე. ადექი ზედ, გასწიე, გეიარე და წაე. რომ ხედავდე არ არიან კაცები, გინდა ქალები მხიზლად. ნათქვამიზა არც ნაკეთებიზა პასუხი და ჭკუა არ მიეკითხება. გასწიე, გეიარე და წაე. რომ ხედავდე შეესწრო უკადრებლის მკადრებელს. გიერიდე, გასწიე, გეიარე და წაე. რომ ხედავდე უცხო ოჯახში ქალს ქალის ადგილი არ უჭირავს. კაცს კაცის, გასწიე, გეიარე და წაე. რომ ხედავდე შენი მისვლით გულით არ ხარობენ, არ გაჩერდე, გასწიე, გეიარე და წაე. რომ ხედავდე თავის დაცვა და სულ ერთია რაის მტკიცება არ უნდა იყოს, მტკიცება გიწევდეს, გასწიე, კულათაი გასწიე, გეიარე და წაე. რომ ხედავდე გატყვიებენ, არ შეიმჩნიო, მეისმინე ერხანს, აფერი არ თქვა. ადექი ზედ, გასწიე, გეიარე და წაე. მოისმინე და მთლად შეურაცხყოფა არ უნდა მიიღო. არ უნდა მიიღე და გასწიე გეიერ წაე. დარდს, ბოღმას, ეშმაკს და უხილავს არ შეეჭიდო. ვერ აჯობებ, გასწიე, გეიარე და წაე. ჩემი ნენა ჭკუით იყაე. შენ.